ეპიზოდური პიესა ვაგინა მონოლოგები ცნობილი აკადემიისტი აქტივისტი დრამატურგის ივან სლერის პიესა. ესლერმა მონოლოგების პირველი სამუშაო ვერსია ჯერ კიდევ 1985 წელს შექმნა. სხვადასხვა ფსიქოლოგიურ სხვადასხვა ფსიქიატრიში ორას ხალხთან აღებული ინტერვიუების მიხედვით. იქ პიესისთვის პრესტიჟული ჯილდოებითაც არის დაჯილდოებული, კერძოდ ჰობის პრემიით. იგი ყოველ წელს ახალი პიესები გამოსცემს და 28 ენაზე მეფარქეთზე არის ნათარგმნი. ინსცენირებულია 20 ქვეყანაში და დღეს უკვე საქართველოს. სპექტაკლის საფორმე ქმედოა და ის ქალთა გლობალური მოძრაობის ვიდეის ნაწილი, რომელიც მისდამს ისახავს ქალთა და გოგონათა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის კამპანიის გავრცელებას მთელს მსოფლიოში. ამასთან კამპანია ქალთა და ზოგადად საზოგადოების ცნობიერების ამაღლებისკენაა მიმართული და უპირობოდ უჭერს მხარს ქალთა შორის სოლიდარობის გაძლიერებას და საერთო პრობლემების წინააღმდეგ ერთიან ბრძოლას. სიტყვა ვაგინი დავუსვათ. ეს სრულიად არ არის სექსუალური სიტყვაა. საუკეთესო შემთხვევაში ის რაღაც ინფექციას ან ექიმის ხელსაწყოს მოგატონებს. ჩქარა ექთანო ვაგინა მოვაწოდე. ვაგინა, ვაგინა, რამდენჯერაც არ უნდა თქვა, მაინც არ შეიძლება ისე როგორც საჭიროა. თუ კი მას სექსის დროს გამოიყენებთ, იმის რომ პოლიტიკურად კორექტული იყო, ძველი ფასო შეგეძლია ვაგინას ამ მომენტერო. წამირა, ჩაგვამართლობა. ჩემ ყველა დიდ ვაგინებზე, იმაზე თუ რას უწოდებთ მათ და რას არ უწოდებთ. ნიუ-იორკში ფისუნიას ეძახიან. აქ დედა შვილს ეთმოდა, პიჟამას ვეშქროს ის, ნუ ჩაიცმებ შენმა ფისუნია მის ნიკოსა. უკრაინაში ის მიხდას ეძახიან. რუსეთში ისდას. პოლონეთში ჩიპკას. სამხურას ეს არის პუშტოც. აზერბაიჯანულად ამჩუ. თურქულად ბუმ. ქართულად კი ჩვენ ვეძახით მუტელს, საშოს და ფუჩუს. ბევს არ უყვარს თმა. ჩემს პირველ და ერთადერთ ქმარს თმა ეზიზღებოდა. ამბობდა, რომ ის ჭუჭყიანია და უწესრიგო. აიძულებდა გამეპარსა. ჩემი ვაგინა შეშუპებული იყო და დაუცველი. პატარა გოგოსაც კი ამიტომ გეგზნებოდა. როცა ჩემი ქმარი მეფერებოდა, ხვდებოდი, როგორ განცდას გიქმნის წვერი. ტკივილს და ქაულს გრძნობდი, ზუსტად ისე, კოხოს ნაკბენი სატყავებისას რომ იცის ხოლმე. მეგონა ცეცხლი მეკიდა, მერე წითელი გამონაყარი მიჩნდებოდა. ბოლოს უარი ვთქვი გაკარშვაზე. ჩემმა ქმარმა მიღალატა. Thank you.